So cute, isn't it? I really loved it. ისტორია, რომელიც სითბოთის სიმბოლოებით არის სავსე. ვიცები ლაკონურად გაგიზიაროთ. დავემგზავრე წყვილს, რომელსაც არ ვიცნობდი. წითელ ქუდას შევარქვი გოგონას, რომლის სახელი არ მიკითხავს, ვინ შეუმთავაზა დამგზავრება. მანქანაში შეჯდომისთანავე შევნიშნე ეს უსაყვარლესი მიჯნური სუვენირი და ბზა. ამასობაში ხვედი შევიკარე და ბიჭი გოგოს ეუბნება, რომ ხვედი შეიკრას. ამ დროს ჩემმა ემოციამ იფითქა და ვერ შევიკავე ემოციისგან, რომ მეფიქრა ევროპა თან დამყვება. მოგვიანებით შევშე, რომ ეს კადი ბანერის ქვეშ დავიფიქსირე, სადაც ევროპის გზაზე აწერია. მოკლედ რომ ვთქვა, იმდენად მესიამოვნა, იმდენად სიმბოლურია ეს ყველაფერი, რომ მანქანაში ჩაერთა მუსიკა You Are Beautiful. ისევ ხვდებოდა ამ წყვილს, ამ მანქანაში არსებულ აურას თითქოს პლეილისტს არ დაემთხვა, არამედ განგებ ბიჭმა თავის შეყვარებულისთვის თუ უკვე პარტნიორისთვის ჩართო ეს სიმღერა და ეს ბანერი ევროპის გზაზე. ეს ყველაფერი სიმბოლოებით ამოვსო უკანა სავარძელზე. სიტყვები ხვედი შეიკარი. თითქოს არაფერია, ხო? არც საოცარი და არც რამე განსაკუთრებული. არც უნდა იყოს, მაგრამ არის, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში ამის კულტურა არ გვაქვს და მისასალმებელია ეს და ყურში სასიამოვნოდ გასაკვირად ხვდება.